მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, მინდა დავარეკლამო ჩემი კოქტეილი. ნახეთ, გავამზადე. ეს არის პროტეინის კოქტეილი, რომელიც არის უჯანსაღესი და წონისკლებისთვის პირველი და არა მარტო წონისკლებისთვის, ვისაც ვარჯიში უყვარს, წონაში ყოფნა უნდა და უყვარს, ფორმაში ყოფნა არის იდეალური. ცხვირზე აქ ერთსვლას არ ვიმჩნევთ, ავიკეცე სადღაც და ეხლა დავარეკლამებ ჩემს კოქტეილს, რომელსაც მე თვითონ მოვიხმარ, როგორც კი საშუალება მაქვს. დღეს ჩემს ფუფუნას შემოვეტენე და შევუჭამ გემრიელ რაღაცეებს და ამ კოქტეილში არის, შეგვიძლია რძეში გავაკეთოთ, მაგრამ ეს წონისკლებისთვის მაგ გაკეთებული, ამიტომ რძე არ დავამატებ და როცა ვიღებთ ვარჯიშის დროს, ჯინო წკუტუნე მაცალე. ვარჯიშის დროს როცა ვამზადებთ, ვარჯიშისთვის, წონისთვის, კუნთისთვის ვამატებთ რძეს, ვამატებთ ბანანსაც და არის პროტეინების მთელი სამყარო. და აი ამაში შედის აი ეს პროტეინის კოქტეილი, ვიტამინების მთელი სამყაროს რო ვეძახი და არის უჯანსაღესი და უგემრიელესი ბიო, ეს არის ჩემი ბიო. დავამატე, გავაძლიერე ცილით, აი ცალკე პროტეინის ცილა ცალკე გვაქვს სუფთა, ჯანსაღი, დედის რძესავით რო ითვისებს, 100% ამ ცილას ვითვისებთ, ჩემდენად კარგად და სუფთად დამზადებულია, ამზადებენ მეცნიერები და რა ვიღაც ვაჭრები, რასაც ამზადებენ ხოლმე რაღაცეებს. ვამატებთ ხოლმე უჯრედის, ვინც იცი დღეს ვერ დავამატე, აღარ მქონდა შემოგვეჭამა ცარელაა. დღეს უჯრედის ვერ დავამატე და დღეს დავამატე ეს გავჩითე ბრჭყალებში სახლში, დედიკოს ქონდა და დედიკოს ისა. ტვინის მკვებავი საოცრება რამეა, ესე დავამატე და აი ესე სრულყოფილ პროტეინს მივირთმე და პირველი კვება იდეალური და სრულყოფილია დღეს კოქტეილს ვეძახით ამას და ბოლო კვებაზე იდეალური და სრულყოფილია, ძილის პრობლემებსაც კი გვიგვარებს და ხელს კარგად ვიძინოთ, იმიტომ რომ ეს ღამის კოქტეილი ბოლო კვებაზე და მელატონინის გამომუშავებაში უწყობს ხელსო. ასე ამბობენ ჩვენი მეცნიერები, ვინც ამას ამზადებს და ძალიან მაგარია მოკლედ ეს ბოლო კვება. და არის დაბალკალორიული, ვიღებთ ძალიან დაბალკალორიულს და ვიღებთ ძალიან ბევრ ვიტამინებს, ძალიან ბევრ სასარგებლო მინერალებს და ვართ ჯანსაღები და გემრიელები. წონის კორექციის და წონასწორობის კონსულტანტი ჯაბა თქვენს სამსახურში ჩემო მეგობრებო.